სალამ მეგობრებო, მორიგი ვიდეო უნდა შემოგთავაზოთ ისევ და ისევ access list-ებზე. დღეს განვიხილავთ extended access list-ს. როგორც წინაზეც გითხარით, extended access list-ი ბევრად უფრო მოქნილია, ბევრად უფრო მრავალფუნქციონალურია და მის დაწერას შეიძლება მეტი ყურადღება. ამ ტოპოლოგიას უკვე იცნობთ, უბრალოდ გეტყვით რომ მივამატე ეს საბნეტი 40-40-იანი ქსელი. უცებ routers-შიც დავამატოთ. ფავორიტა ნული. ორი ნული. 40 155 24 ბიტიანი ماسკა. შატდაუნი ექსით. სულად ვაიდი. და ერთს უნდა ვასწავლოთ ეს როუტი, იმიტომ რომ ახალი როუტია და ამან არ იცის. როუტი 112.16.40 მასკა ჩვეულებრივი წერება 24 ბიტიანი. არ შეგეშალოთ access list-ების შემთხვევაში წერთ wildcard masks. სხვა დანარჩენ ყველა შემთხვევაში ვწერთ ჩვეულებრივ მასკას. და gateway. ეს ქსელი R1-მა უნდა იცოდეს R2-ის აი ამ ინტერფეისიდან, ან 0-0-დან, ანუ 10-10-2 ინტერფეისიდან. Right. ახლა გავაკეთოთ ესეთი დავალება, რომ თქვათ, გვაქვს ესეთი მოცემულობა. ამ კომპიუტერს Windows 5-ს მიუცეთ Telnet-ით ცდომა R1-ზე. აი ამ კომპიუტერს R6, Windows 6-ს მიუცეთ ping-ის საშუალება ყველა მიმართულებით. და აი ამ კომპიუტერს მიუცეთ RDP, ანუ Remote Desktop-ით ცდომა აი ამ კომპიუტერისგან. ცოტა უცნაური დავალებაა, მაგრამ ეს დავალება საკმაოდ თვალსაჩინოს გახდის extended access list-ებს. თან დავაწეროთ, რომ ეს არ შეგვეშალოს. Telnet 2.10.1-ზე იქნება ამის დავალება. ამ კომპიუტერს მიუცეთ ping 2.0. მიუცეთ უფლება, რომ ყველაფერი გაპინგოს. და ამას მივცეთ უფლება, რომ RDP უნდეს ასოთამდე 3.10.10-ისკენ. ანუ remote desktop-ით რო შეეძლოს შესვლა აი ამ კომპიუტერზე. Extended access list-ს რაც შეეხება, კიდე რაც აუცილებლად უნდა იცოდეთ, აქვს ესეთი პრინციპი: extended access list-ები აუცილებლად უნდა დაედოს source-ებთან, რაც შეიძლება ახლოს. და რას ნიშნავს ეს? ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ access list-ი და დავადოთ აი ამ ინტერფეისებზე router-ის. ლოგიკურად ყველაზე ახლოს ეს ინტერფეისებია ამ source-ებისთვის. ან შეგვიძლია დავწეროთ მხოლოდ ერთი access list-ი, ანუ თუ აქეთკენ აი ამ ინტერფეისებზე დავადებთ, ანუ საერთოდ სამი ინტერფეისზე უნდა დავადოთ, მაგრამ თუ ერთ ინტერფეისზე დავადებთ, მაშინ უნდა დავადოთ აი ამ ინტერფეისზე, ოღონდ outbound მიმართულებით, ანუ გარეთ. Router-ი ამ ინფორმაციას დაამუშავებს და აქვე გაფილტრავს. ჩვენ ასევე შეგვეძლო ეს access list-ი დაგვედო R1-ისთვის, ფანული ნულზე, ამ შემთხვევაში inbound მიმართულებით, ანუ შემავალი მიმართულებით, მაგრამ ამითი ვარღვევთ იმ პრინციპს, რომ extended access list-ი აუცილებლად რაც შეიძლება ახლოს უნდა იყოს source-ების scan. თან დავწეროთ access list-ი და თან მოგივიდეთ. წინა ლექციაზე რაც თქვით, ესე იგი სტანდარტულ access list-ებზე ლაბი იგივე არის, მაგრამ ნუ access list-ები რა თქმა უნდა წავშალე. IP access list extended. აქაც შეგვიძლია ჩვენ ციფრი ავიღოთ 100-დან 200-ის 200-ამდე და 2000-დან 2000
700-მდე, ან კიდე უბრალოდ სიტყვა, რა სიტყვა მოიფრო და დავარქვათ. Ну, დავარქვათ მაგალითად ACL 1. ახლა კიდე მნიშვნელოვანი აქ რა არის. Extended access list-ში როუტერი იხედება ტრანსპორტის ლეიერშიც კი, ანუ TCP header-შიც კი შეუძლია ჩახედოს და პორტების მიმართულებით, ანუ პორტების ნომრებით განსაზღვროს რაქმედებას ახორციელებს შესაბამისი რული. უფრო გასაგები რომ იყოს, ჯერ იწერება აუცილებლად ესე იგი ტრანსპორტ ლეიერის რული. ანუ ახლა ჩვენ რო დავწეროთ სიტუაციაზე DNI IP ENI და ამის მერე დავწეროთ თქვათ permit TCP და რაღაცა სიტუაციაზე მაგალითად permit TCP host და რაღაც მივცეთ თქვათ 72.16.20 ცდომა თქვათ 10.10 scan host 10.10.1. ამ შემთხვევაში ეს რული არ იმუშავებს უბრალოდ, იმიტომ რომ ანუ თავში პირველივე რული დადროპავს ყველანაირ IP ტრაფიკს. ამიტომ ეს რომ არ მოხდეს, ჯერ ჩვენ უნდა დავწეროთ უბრალოდ ჯერ ეს გავაკროთ no DNI IBM და ჯერ უწერთ ტრანსპორტ ლეიერზე მომუშავე პროტოკოლებს, ესე ვთქვათ permit TCP, ანუ ჯერ თან პირველ დავალებას რომ აი ამ კომპიუტერს ტელნეტ უნდა მაქონდეს R1-ზე permit TCP host 172.16.20 ასევე hostiscan, ანუ აი ამ hostiscan 10.10scan 10.10.10 1 და აქ წერთ ek და მე შეგვიძლია ჩამონათვალიდან ავირჩიოთ რა პროტოკოლი. ამ შემთხვევაში ტელნეტი გვინდა, ტელნეტი ჩვენ წინასწარ უნდა ვიცოდოთ რომ TCP პროტოკოლით გადის. შეგვიძლია სიტყვა ტელნეტ დავწეროთ, ან თუ ისეთ პორტს მიმართავთ რომელიც ამ ჩამონათვალში არის, უბრალოდ პორტის ნომერს დავწერთ. Ну ამ შემთხვევაში ვიცით რომ ტელნეტი 23-23 პორტს იყენებს და ესეც იგივეა რაც დავწეროთ ტელნეტი. ერთი რული ამითი დავწერეთ. ანუ ამ კომპიუტერს მივეცით ტელნეტი R1-scan. ახლა გვინდა აი ამ კომპიუტერს მივცეთ ყველაფრისკენ პინგი. ასევე წერ permit. პინგი ვიცით რომ ICMP პროტოკოლს იყენებს. აქაც ჰოსტი, იმიტომ რომ კონკრეტულად აი ამ კომპიუტერზე გვაქვს საუბარი Linux-ზე 172.16.30.30. რადგან ჰოსტს ვწერთ, ამიტომ მასკა არ გვჭირდება. მაგრამ ახლა უკვე ჩვენ ხო გვაქვს ესე დავალება, რომ ამ კონკრეტულ ჰოსტმა ყველა მიმართულებით პინგი განახორციელოს. ამიტომ აქ ვწერთ ჰოსტს კი არა, უკვე N. ანუ ეს არის დანიშნულების source-ი და ეს არის უკვე destination. Destination გვაქვს აქ ოლი. და აქ გვინდა ბოლოს უნდა დავწეროთ echo. ახლა მესამე რაც არის, მესამე ლაინი გვექნება RDP. აქაც permit. RDP-ს ვიცით რომ იყენებს TCP-ს. აქაც გვინდა host-ი, რომ ამ კონკრეტულ host-ზე გვაქვს საუბარი 40 40 და მიმართულებაში გვაქვს ისევ host, რომ 10 10-ისკენ -4-ისკენ RDP კომდეს 172 78 10 10. ეგ და RDP იყენებს 33 99 TCP port numbers ტრანსპორტზე. და როგორც სტანდარტულ access list-ში, აქაც extended-ში ბოლოს იგულისხმება რული, რომელიც ხუდავს ყველაფერს გარდა ზემოთ ჩამოთვლილის. ანუ ჩვენ რომცა დავწეროთ, აქ იგულისხმება DNI IP ENI. ეს რომცა დაგვეწერა ეს ბოლოველი ჩათვალეთ, იგი ავტომატურად იგულისხმება.
ახლა შევხედოთ რა access list დავწერეთ. Show access list. აი სამი, უბრალოდ სამივე ჩვენ დავწერეთ და ეს მეოთხე ჩათვალეთ, იგულისხმება, მაგრამ მაინც ჩვენ დავწერეთ, იმიტომ რომ ვნახოთ რეალურად რამე დაიმატჩება თუ არა ამ access list-ში. ახლა ეს access list-ის ჩვენ როგორც ვთქვით, უნდა ჩამოვიდოთ fast ethernet 0.0-ზე. Interface fan0.0 IP access group command-ით ჩვენს access list-ს ქვია ACL1 და გვინდა out მიმართულებით. ანუ ამ router-დან გარეთ მიმართულებით გვინდა ეს access list. ახლა ჩვენ შეგვიძლია ეს ყოველივე შევამოწმოთ. გავხსნათ ეს კომპიუტერი. ესე იგი, ამას უნდა კონდეს. ამას უნდა კონდეს ტელნეტ ზომა router 1-ის scan. აბა ნახოთ თუ გაიგავს ჯერ. 1. Destination net unreachable. რა თქმა უნდა, არ გაიგავს, იმიტომ რომ ჩვენ access list-ში ეგეთი ბრძანება არ დაგვიწერია. და რაც არ დაგვიწერია, ნიშნავს, რომ არ შესრულდება, ანუ შესრულდება მხოლოდ ის, რაც დავწერეთ. რაც დავუშვით. ახლა ნახოთ ტელნეტი. 10 10 10 1. აი როგორც ხედავთ, username-ზე გავიდა admin Cisco admin ცოტა შედავს. ხო, ცოტა გაჭედა. Ну, мара ара ушаус, იმიტომ რომ თავარია admin და პაროლამდე თუ გავიდა, ესე იგი გავიდა. admin Cisco n Cisco. აა როგორც ხედავთ, შევედით, მაგრამ პინგი არ გვაქვს. შესაბამისად, პირველმა რულმა იმუშავა. ახლა მეორე კომპიუტერის შემთხვევაში ვნახოთ. მეორე კომპიუტერს მივეცით ჩვენ უფლება, რომ გაპინგოს ყველა და ყველაფერი. ამიტომ პინგ ჯერ გავპინგოთ gateway 192 11 94. რა თქმა უნდა, პინგავს. გავპინგოთ router 1. პინგ 10 10 10 1. რა თქმა უნდა, პინგავს და გავპინგოთ აი ეს Windows 4. 192 11 10 10. აი, რა თქმა უნდა, პინგავს. იმიტომ რომ access list ჩვენ გვიწერია, რომ აი ამ ჰოსტიდან დაგენერირებული ICMP შეტყობინება წავიდეს ყველგან, ყველა მიმართულებით. N-ი გვიწერია. ესეც მუშაობს. და ბარა მეოთხეც შევამოწმოთ. ამ შემთხვევაში ჩვენ პინგი არ უნდა გქონდეს. და უნდა გქონდეს RDP. ჯერ გავპინგოთ მაინც, რომ დავწმუნდეთ, დავწმუნდეთ, რომ 192.10.10. აჰა, პინგი არ გადის. ახლა შევამოწმოთ RDP. MSTSC 192.168.10. აი როგორც ხედავთ, user და პაროლზე ახან გავიდა, ესე იგი RDP მუშაობს. ახლა მაინც შევხედოთ ჩვენს routers, უბრალოდ ჩვენს access list და შევხედოთ რეები დაიმანჭა. show access lists. როგორც ხედავთ, ყველა რული დაიმანჭა. პირველი იყო, რომელიც გვატელნეტდა RR1-ზე. მე 98 მატჩს გვაქვს. მეორე იყო, რაც ICMP-ს, ანუ ping-ის საშუალებას გვაძლევდა ყველა მიმართულებით. მესამე იყო, რაც RDP-თი გუშვებდა აქეთ. და ეს დანარჩენი კიდე, რაც შევამოწმეთ, ანუ ping-ები შევამოწმეთ და telnet-ებიც შევამოწმეთ. მოკლედ, ჩვენი access list-ი მუშაობს, რაც ძალიან კარგია. როგორც აქ ხედავთ, extended access list-ი არის
ძალიან მოქნილი, ძალიან მრავალ ფუნქციური დავალებების შესრულება შეუძლია. ამიტომ ერთი გაითვალისწინეთ, რომ ჯერ აუცილებლად წერთ ტრანსპორტ ლეიერის პროტოკოლების შეზღუდვა დაშვებას და მერე წერთ უკვე კონკრეტულ IP-ებზე შეზღუდვა დაშვებას და აუცილებლად გაითვალისწინეთ, რომ ბოლოს აუცილებლად იგულისხმება ესეთი რაღაცა DNI, IP, NIN. ანუ რასაც თქვენ ამ წესებში არ აღწერთ, ის ყველაფერი ჩათვალეთ აკრძალული გახდება. ანუ რასაც თქვენ ხელით არ დაუშვებთ, ის ავტომატურად აკრძალულია. ეს არის access list-ის პრინციპი. დღეისთვის სულ ეს იყო ამით დაგემშვიდობებით. გამოიწერეთ გვერდი, მოიწონეთ ვიდეო და დაელოდეთ ორი ვიდეოებს. კარგად.